2021 წლის სექტემბრიდან საქართველოდან 478 ტონა მანდარინის ექსპორტი განხორციელდა. ექსპორტის ღირებულებამ 171 ათასი დოლარი შეადგინა. 2020 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელთან შედარებით, აღნიშნულ პერიოდში განხორციელებული მანდარინის ექსპორტის მოცულობა 100%-ით, ხოლო ექსპორტის ღირებულება 54%-ით გაიზარდა. 2021 წელს წარმოებული მანდარინის ექსპორტი განხორციელდა შემდეგ ქვეყნებში: სომხეთი, რუსეთი, უკრაინა და სლოვენია. ნარინჯისფერი რთველი, რომლისგანაც მიღებულ შემოსავალს აჭარის რეგიონში ადგილობრივი ექსპორტიორები და ფერმერები ყოველწლიურად ელოდებიან, ნოემბრის შუა რიცხვებში დაიწყება. ფორბს კვირასთან ბიზნესმენები წინასწარ პროგნოზებს აკეთებენ. საექსპორტო ბაზრებთან აქტიური მოლაპარაკებები დიდი ხანია დაიწყეს. ახლა ნარინჯისფერი რთველის დაწყებას ელოდებიან და ფიქრობენ, რომ დეკემბრის ბოლომდე მანდარინს უცხოეთის ბაზრებზე აქტიურად გაყიდიან. აჭარა ტრეიდინგ გრუპი, კომპანია, რომელსაც ექსპორტზე სეზონზე 1500 ტონამდე მანდარინი გაქვს, გასულ წელს პარტნიორების მოთხოვნის მიუხედავად, პანდემიის შედეგად წარმოებაში შექმნილი რისკების გამო პროდუქტი უცხოეთში არ გაუტანია და შედეგად მიუღებელი შემოსავალი 30-50 ათასი დოლარის ფარგლებში ჰქონდა. თუმცა წელს მათ საერთაშორისო ბაზრებზე გაუმჯობესებული ვითარებიდან გამომდინარე, ექსპორტზე გასვლა გადაწყვიტეს. სამიზნე კვლავ ქსელური მარკეტებია. გაცილებით უფრო მოვემზადეთ, გავაფართოვეთ ნაწილობრივ ჩვენი საწარმოო სიმძლავრეები, ასე ვთქვათ, განვაახლეთ, რეინვენტარიზაციას ჩავატარეთ, ანუ ის პანდემიური პერიოდი ტყუილად არ ჩაგვივლია და ჩვენი კომპანიის განვითარებაზე ვიმუშავეთ რეალურად და წელს გეგმავთ დაახლოებით 30-40%-ით გავზარდოთ ჩვენი საექსპორტო სიმძლავრეები. ძირითადად წარმოდგენილი ვიყავით, ასე ვთქვათ, რუსულ, ყაზახურ და ბელორუსულ ბაზრებზე, ასევე ევროპაზეც, თუმცა ძალიან მცირედ, სამწუხაროდ დღემდე ვიხწვით ამისათვის, რომ უფრო გავზარდოთ და დავიმკვიდროთ თავი ევროპულ ბაზარზე. აგროინვესტსერვისში აღნიშნავენ, რომ მანდარინის ექსპორტის მოცულობის 100%-ით ზრდა ადრე მწიფებადი ჯიშების მაღალმა მოსავლიანობამ გამოიწვია. მისი დაკრეფაც გასულ წელს შესაძლოა უამინდობის გამო ფერმერებმა ვერ შეძლეს. შესაბამისად, საექსპორტო მაჩვენებლებში მისი ასახვა არ მოხდა. საბოლოო საექსპორტო მაჩვენებლების დათვლა ნარინჯისფერი რთველის დასრულებისთანავე დეკემბერში იქნება შესაძლებელი. რაც შეეხება მიმდინარე წელს საექსპორტო ბაზრებზე მანდარინის შესასყიდფას, კომპანიაში განმარტავენ, რომ აჭარის რეგიონთან შედარებით სხვა რეგიონებში, მაგალითად გურიაში, ციტრუსის მოსავლიანობა დაბალია, რაც თავისთავად ფასის ზრდას გამოიწვევს. გასულ წელთან შედარებით პირობითად ფასის მატება იქნება. მე გულისხმობ ფერმერის გასაყიდ ფას, მაგრამ ეს არ იქნება რაღაც რადიკალური ნახტომისებური ზრდა. მე ვფიქრობ, რომ სადღაც 10-15 თეთრის ფარგლებში იქნება მატება პირობითად გასულ წელს, სადღაც 85 თეთრიდან 90 თეთრის ფარგლებში იყო ფერმერისგან შესასყიდი ფასი. ეს ახლა ჩემი ვარაუდი და პროგნოზით იქნება სადღაც ხარისხიანი მოსავალი 90-1 თეთრი ფარგლებში. ბიზნესმენები აღნიშნავენ, რომ პრობლემები მათთანაც ბევრია, რისი გამოსწორებაც სახელმწიფო ჩართულობის შესაძლებელია. სტაბილურობის განცდა არ აქვს და ხელშეწყობა სწორედ ამ ნაწილში უნდა მოხდეს. სახელმწიფოს დახმარებას არ გულისხმობ ან ფინანსურ საგანგაცა, მთავარი დახმარება მაინც იქნება ევროპულ ბაზრებზე ჩვენმა, ასე ვთქვათ, ატაშეებმა საელჩოებში, შესაბამისად სამუშაო რო ჩაატარონ და შეძლონ, ასე ვთქვათ, კომპანიების ხელშეწყობა, ვინც დააკმაყოფილებს ამ სტანდარტებს რა. ნდობა მოვიპოვოთ ევროპულ ბაზარზე, შესაბამისი რომ სტაბილურობას გარანტირებული ხდებოდეს. რაც შეეხება გურიას, კოოპერატივების გაერთიანების ხელმძღვანელი ამბობს, რომ 30-მდე ფერმერის მიერ შეგროვებული 40 ტონა მანდარინი ნოემბრის ბოლოს ექსპორტზე რუსეთში გავა. ხელის შემშლელი პირობა ამჟამად ექსპორტზე არ აქვთ. თუმცა ზოგადად ინდუსტრიაში ევროპული ხარისხის შესაბამისობასთან დაკავშირებული პრობლემები არსებობს, რაც ამ ბაზრის ათვისებაში ხელს უშლით. ევროპაში მოთხოვნა არის ჩვენ ციტრუსზე, ოღონდ ეს გლობალ გეპიდან გამომდინარე ჩვენ ვერ ვაკმაყოფილია ამ ხარისხს. შხამ ქიმიკატები, რითაც მოხდება ამ ციტრუსის დამუშავება, ეს უნდა შეესაბამებოდეს მოთხოვნებს გლობალ გეპის.
ბიზნესებისთვის წელს დამატებით პრობლემას ლოგისტიკა და მისი გაზრდილი ფასებიც წარმოადგენს. 3-4 თვეა მათ სექტორში ავტოსატრანსპორტო საშუალებების გადაადგილება გართულებულია. მიზეზი არის ის, რომ მძღოლები საზღვრის კვეთის ნებართვის აღებას ვერ ახერხებენ, რაც გადამზიდი საშუალებების დეფიციტს ქმნის. შედეგად ლოგისტიკა გაძვირებულია. თუ ამდრომდე მაცივარ მანქანაში $2,600 გადახდა უწევდათ, ახლა ფასი $6,000-ამდეა გაზრდილი. Საბოლოოდ წლევანდელ 2021 წლის ციტრუსების რთველზე ჯერ საუბარი ნაადრევია. BMG დააკვირდება პროცესებს და მონაგარზე საუბარს უკვე ახალი წლის იანვრის ბოლოდან შევძლებთ. მანამდე ცხადია, საქმის კურსში ჩაგაყენებთ თავად მოსავლის დაბინავების და ციტრუსზე მოთხოვნის შესახებ.